ახლა ვიკა კალანდიას რუბრიკის დრო დადგა და როგორც ყოველთვის მას შესანიშნავი სტუმარი ყავს ანი ფხაკაძე, ასე რომ ყურადღებით ვუსმინოთ მათ. დღეს მშვენიერი და წარმატებული ანი ფხაკაძეა ჩემი რუბრიკის მთავარი გმირი. ანი, ვიცი რომ რამოდენიმე დღით ხარ საქართველოში ჩამოსული და დიდი მადლობა რომ მოიცალე ჩვენთვის. ერთით მადლობა თქვენ. თბილისში ცოტა დროს ვატარებ, რადგან ახლა ლონდონში ცხოვრობ. მაინტერესებს ყველაზე მეტად რა გენატრება საქართველოში ან ვინ? ყველაზე ძალიან მენატრება ჩემი ოჯახი, ჩემი ანები, რომლებიც არ ვიცი, აი ყოველთვის რაღაც მონატრების რეჟიმში ვართ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დიდი ხანია უცხოეთში წავედი საცხოვრებლად და ამიტომ როდესაც ჩამოდივარ თბილისში ძალიან დიდ დროს ვატარებ სახლში. ამადი სანამ აყურებელს იმას ვუამბობთ, სად მუშაობ და რას აკეთებ, მანამდე სწავლის პერიოდის გაიხსენე. მარტო და ძალიან პატარა იყავი, როცა ამერიკაში წახვედი სასწავლებლად. ყველაზე მეტად რა იყო რთული და მშობლებს თუ რეკავდი ხოლმე დამაბრუნეთ საქართველოშიო თუ პირიქით? ალბათ პირიქით, ყველაზე ბედნიერი ვიყავი, როცა წავედი სასწავლებლად ამერიკაში. მანამდე ხშირად დავდიოდი, პირველად ვიყავი 9 წლის, როცა ჩემებმა გამიშვეს ლონდონში ზაფხულის სკოლაში სასწავლებლად და ისე ნერვიულობდნენ მახსოვს, რომ აცილებდნენ აეროპორტში. იყო აი ერთი ლამის ტიროდნენ ჩემები, მაგრამ мама ჩემი იყო ესე ძალიან მოტივირებული, რომ გავეშვი სასწავლებლად ესეთ პატარა ასაკში. და თავიდანვე არ გამიჭირდა, ყოველთვის მიყვარდა უცხოეთში ცხოვრება და ძალიან კომფორტულად გრძნობდი თავს. და უკვე როცა ამერიკაში გადავედი საცხოვრებლად, ალბათ მქონდა ყველაზე კარგი 4 წელი, რაც კი შეიძლება რომ ადამიანმა ინატროს. რა თქმა უნდა, ჩემები მენატრებოდნენ, თუმცა რაც გავიზარდე, ეხლა უფრო უგრძნობ მონატრებას, ეხლა უფრო ხშირად ვურეკავ მე მგონი დედას განსაკუთრებით ვიდრე მაშინ. ალბათ ყველაზე დიდი სირთულე იყო იქ სწავლა თვითონ, იმიტომ რომ ერთ-ერთი წარმატებული უნივერსიტეტში ვსწავლობდი ბოსტონში და თვითონ განათლების სისტემა ძალიან განსხვავებული არის საქართველოსგან. ყველაზე დიდი სირთული ალბათ ეს თუმცა მალე მივეჩვიე. რაზე სწავლობდი, ესეც გვაინტერესებს ხარდი? კი, სწავლობდი დაამთავრე მარკეტინგი, ანუ ბიზნესის განხრით. და დღემდე ძალიან მიხარია, რომ ეს პროფესია ავირჩიე. ძალიან მეხმარება ბევრ რაღაცაში. ინტერნეტში შენზე ინფორმაციის მოძიება რო გადავწყვეტე, ყველა სტატია თუ სიახლე იწყება ასე: ბიზნესმენ ლევან ფხაკაძის ქალიშვილი. ვიცი რომ ამასთან განსაკუთრებული ურთიერთობა გაქვს, მაგრამ მე მაინტერესებს პირველ რიგში საკუთარ თავთან თუ ქონდა მოთხოვნა ან სხვებთან, რომ მე ანი ფხაკაძე ვარ და არა მხოლოდ ლევან ფხაკაძის ქალიშვილი. კი, რა თქმა უნდა, ალბათ ყველას აქვს, თუმცა მე იმდენად მეამაყება რომ ვარ ჩემი მამის შვილი, რომ არანაირი პრეტენზია არ მაქვს, ესე რომ მომიხსენიან. პირიქი ძალიან მიხარია და სიამოვნებს. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ყველა ჩვენთვაგანს ალბათ გვაქვს რაღაც ის მისწრაფება და გვინდა რომ რაღაც ჩვენი გავაკეთოთ. რაშიც мама ყოველთვის ხელს მიწყობდა და პირიქით მაქეზებდა რომ რაღაც ჩემი დამეწყო და ჩემი წამომეწყო. დღეს ნამდვილად ანი ფხაკაძე ხარ, ძალიან წარმატებული და საინტერესო ბიზნესის დამფუძნებელი, შენს მეგობართან გვანცა სალაყაიასთან ერთად. მიამბე, როგორ გადაწყვეტეთ თავის მოვლის საშუალებების ხაზის შექმნა? როგორ გაჩნდა ეს იდეა? ყველაფერი მაინტერესებს. ძალიან სპონტანური გადაწყვეტილება იყო. მეც და გვანცასაც ძალიან გვიყვარს თავის მოვლის საშუალებები, რა თქმა უნდა, როგორც ნებისმიერ გოგოს, მაგრამ ალბათ ცოტა უფრო მეტადაც. და რაღაც ეს იდეა გაჩნდა, იმიტომ რომ გვინდოდა რაღაც ამოგვეწყო ერთად და გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს რაღაც ესეთი საინტერესო კუთხე წარმოგვეჩინა ამერიკაში. ამიტომ ჩვენი კომპანია დავაარსეთ ამერიკაში. საქართველოს არის ძალიან საინტერესო ქვეყანა, გვაქვს ძალიან ბევრი მცენარე, რომელიც შეიძლება რომ გამოგვეყენებინა თავის მოვლის საშუალებებში. რაღაც ძალიან დავინტერესდით, ესე ვთქვათ, გაგვიტაცა ამ ყველაფერმა. ესე ნელ-ნელა შევყევით და ძალიან გავასერიოზულეთ ეს ჩვენი დაინტერესება. და ბოლოს მივმართეთ ერთ-ერთ წარმატებულ ლაბორატორიას ამერიკაში, ნიუ-იორკში. თავიდან დავტესტეთ ეს მცენარეები, მრავალძარღვა და ჯინჯარი და იმდენად რაღაც ძალიან კარგი კვლევები დაიდო, რომ გადავწყვიტეთ, რომ სერიოზულად მოგვეკიდებინა ამ საქმისთვის ხელი. ძალიან საინტერესო პროცესი იყო და სახალისო, იმიტომ რა თქმა უნდა, როცა შენ მეგობართან ერთად აკეთებ რაღაცას, არის ათმაგად უფრო სახალისო და საინტერესო. სახელი სენსელფი ერთად დავარქვით, ერთად გადავწყვიტეთ ბრენდის შეფუთვა, კონცეფცია, ისტორია, ყველაფერი და ეს იყო ყველაზე მაგარი პროცესი ალბათ. 2 წელი ვმუშაობდით ამაზე და ძალიან კარგად მახსოვს. სამომავლო გეგმებზეც უნდა კითხვა აუცილებლად. რას აპირებთ ახლა და რას უნდა ველოდოთ თქვენგან? ვამატებთ ბევრ სხვა საინტერესო პროდუქტს, ძალიან ბევრი სიახლე იქნება მომდევნო წელს.
ხელს. რა თქმა უნდა, გვინდა რომ ეს ბრენდი გავზარდოთ, გადავაქციოთ ერთ-ერთ მსოფლიო ბრენდად და ვიცით რომ ძალიან დიდი შრომა და ძალისხმევა უნდა ჩავდოთ. ამისთვის მზად ვართ და დავით იმედი მოქვს რომ წინ ბევრი საინტერესო მოვლენები გველოდება. დარწმუნებული ვარ მე ამაში. ანი პირად ცხოვრებაზეც უნდა კითხო. თუ წინააღმდეგი არ იქნები. რა თქმა უნდა. გავაცანი შენ მეორე ნახევარი, ვინ არის, სად გაიცანი? ყველაფერი გვაინტერესებს. ჩემი მეორე ნახევარი არის ამორი, დაბადებული არის შვეიცარიაში, არის შვეიცარელი. ერთმანეთ გავიცანით ლონდონში. მას შემდეგ როცა მე ლონდონში გადავედი საცხოვრებლად ამერიკის შემდეგ. ისიც სწავლობდა ბოსტონში და მეც უბრალოდ ერთმანეთს ვერ დავემთხვიეთ, რადგან არის ჩემზე 4 წლით დიდი უფროსი. ამიტომ მე როცა ბოსტონში ჩავედი სასწავლებლად, იგი წამოვიდა. მაგრამ შემდეგ საერთო მეგობრებით დავახლოვდით ლონდონში და დავიწყეთ როგორც მეგობრებმა და მე რაღაც ნელ-ნელა გადაიზარდა და ეხლა დანიშნული ვარ. და როგორ გქხოვა ხელი, მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი? კი, მოულოდნელი იყო ბოლო წუთამდე, თუმცა ჩემი ბუნებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველა სიურპრიზი უნდა ჩავშალო და ყველაფერი უნდა გამოვიძიო და გავარკვიო. წასულები ვიყავით დასასვენებლად პუნტა-კანაში, დავინახე, რომ თვითონ სანაპიროზე რაღაცა აწყობდნენ. მივხვდი, რომ ვიღაცისთვის რაღაცა ხდებოდა, ან შეიძლება და რაღაც პრაივეტ ვახშამი იყო და რა თქმა უნდა, უნდა გამომეძია ყველაფერი და მივედი დავტრიალდი ყველას ყველაფერი მკითხე, მაგრამ მიხვდნენ ისინი რაშიც იყო საქმე და ნუ არ მითხრეს, მაგრამ რაღაც ხეთი ეჭვირო გაგიჩნდება მაინც. ძალიან რთული არის რომ სიურპრიზი გამიკეთო, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა გამოვიძიო. მაგრამ რა თქმა უნდა, სულ რომ იცოდე ალბათ თვითონ ეს მომენტი რო დგება, იმდენად რაღაც ამაღელვებელი არის და ემოციური არის, დაიჩოკა ერთ მოხზე. მე იმდენად შოკში ვიყავი, ყოველთვის მეგონა რომ ალბათ გავსკდებოდი ტირილით, მაგრამ საერთოდ ცრემლიც არ წამომივიდა, იმიტომ რომ მაინც ძალიან გაოგნებული ვიყავი. გავიღვიძე მეორე დილით 5 საათზე, ერთი სული მქონდა ჩემებს, როდის დაურეკავდი და ვეტყოდი და ალბათ აი მაშინ როცა დავიწყე ამ ყოლაფრის მოკოლა, მაშინ ამიტყდა ტირილი და ვეღარ გავჩერდი, მაშინ უფრო რაღაც მივხვდი რომ ეს ნამდვილი იყო. ანი, ანა თე ბედნიერებისგან და გისურვებ რომ სულ ასე იყო. დიდი მადლობა. საინტერესოა ნამდვილად ჩვენთან საუბარი, თუმცა როგორც ვიცი, გიყვარს ვარჯიში. და უნდა შემოგთავაზო რომ შენივე სატრენაჟორო დარბაზში შევიდეთ და იქ ჩავწეროთ ბლიც კითხვები. ჩავწეროთ. ანი, ბევრს მოგზაურობ. მითხარი, ბოლოს ყველაზე კარგად სად და როდის დაისვენე? ან ზოგადად როგორი დასვენება გიყვარს? ზოგადად ალბათ ზაფხულში ყველაზე ძალიან მიყვარს ევროპაში ყოფნა, საფრანგეთში ან იტალიაში. ჩემი ყველაზე საყვარელი ადგილია ალბათ კაპრი იტალიაში. რა შეეხება ზამთარს, ზამთარი ჩემთვის ასოცირდება ბუხართან, თოვლთან, თხილამურებით სრიალთან, თითოლღვინოსთან. ყველაზე ძალიან მიყვარს სრიალი საერთოდ და ის აქტიური დასვენება არის ჩემი საყვარელი. ყველაზე ლამაზი ყვავილი რომელია შენთვის? ჩემთვის ალბათ რანკულუსი და პიონები მიყვარს ძალიან. როგორც ვიცი, პარიში მიდიხარ კაბის სასარჩევად, მომწევი ამაზე. მივდივართ პარიში, უკვე მომავალ კვირაში, მე, დედა, დეიდები და ჩემი ბებო. და ყველა ესე კოლექტიურად მივდივართ, რომ ავარჩიოთ ჩემი საქორწილო კაბა. ჯერჯერობით არ ვიცი, არც დიზაინერი, არც სტილი, თუმცა სწორედ მაგიტომ მივდივართ, რომ რაღაც შევარჩიო მე, რაც მომიხდება და რაც მომეწონება. სტილის სიმბოლო ვინ არის შენთვის? ძირერი ეს ერთი ამოჩემებული არაზრუს არ მყოლია, ძალიან მიყვარს სხვადასხვა დიზაინერების აღმოჩენა. დღესდღეობით იმდენი არის ახალი და საინტერესო დიზაინერები, რომ ძალიან საინტერესო სამას აღმოვაჩენ ხოლმე. აი მაინც ვინმე თუ განიხილავ შენი კაბის დიზაინერად? ეხლა ნიუ-იორკში მოვიზო მე კაროლინა ერერას კაბები, რომლებიც საინტერესო იყო საკმაოდ. თუმცა აი ეხლა პარიში რომ წავალ, ალბათ იქ უფრო ბევრ საინტერესოს ნახავ. მოდი ეხლა გადავიდეთ და ფეხის ვარჯიშები გავაკეთოთ. პირველს თუ გითქვამს მიყვარხარ?
კი, მithkoms. დღეს რომ შენი გოგო მეგობრები მოდიოდნენ ფილმის საყურებლად, რა ფილმს შეარჩევდი? ალბათ Sex and the City, იმიტომ რომ ყოველთვის უფრო სახალისო არის, ისე გვახსენდება ჩვენი ისტორიები ხოლმე და ძალიან ვიცინით ხოლმე მე პერს, ამიტომ აუცილებლად Sex and the City-ს. რომელ ქალაქშია ყველაზე ლამაზი კაფე შენი აზრით? ვენეციაში, კაფე ფლორიანი ქვია. რაც არის ულამაზეს და მართლა გონია რომ რაღაც ძველ დროში ბრუნდები. ასევე ჰარის ბარი ლონდონში, რომელიც არის არ ჩემი ალბათ ყველაზე საყვარელი ულამაზესი კაფე, ჩაფლული ყვავილებში და რაღაც ისეთი გარემო არის რომ გონია რომ ძველი ლონდონის როიალ ფემილიდან ხარ წამოსული. ანი ბავშვობაში მღეროდი? ახლა რატო აღარ მღერე? ახლაც მღერი უბრალოდ ჩემი საყვარელი ადამიანებისთვის და არა ესე საჯაროდ. ანი ხორგინა ცოტა ხანი შევისვენოთ. შევისვენოთ. მითხარი ბოლოს როდის იტირე? და ზოგადად ემოციური ხარ? კი, ძალიან ემოციური ვარ და ბოლოს როდის ვიტირე, ალბათ გუშინ, იმიტომ რომ ყოველდღე რაღაცაზე მეტირება. არ აქვს მნიშვნელობა არის ფილმი, რაღაც ისეთი მომენტი, ძალიან გუჩვილი ვარ და ხშირად ვიტირი ხოლმე. ფილმებზე თუ ტირი? კი, ყველაფერზე ვტირი. დავდივარ ხოლმე ისეთი ადამიანების ქორწილში, რომელსაც საერთოდ არ ვიცნობ, ანუ ჩემი საქმროს მეგობრების და ყველაზე მეტად მე ვტირი ვარ ხოლმე ქორწილში და ყველას გონია, რომ ალბათ ვარ მისი და ან რაღაც, მაგრამ ყველაფერზე მეტირება. შენ ცხოვრება რომელი სატელევიზიო შოუ იქნებოდა, რომელს გავს? ალბათ Emily in Paris, იმიტომ რომ ამერიკაშიც ვიცხოვრე, ევროპაშიც ვიცხოვრე და ისე ზუსტად აღწერს განსხვავებას ამ ორი ქვეყნის შორის, რომ ძალიან ბევრჯერ რაღაც თანაც ფიქრია და ძალიან საინტერესო საყურებელი არის. საერთოდ ბევრ ქვეყანაში ვარ ნაცხოვრები, ჰონკონგშიც მიცხოვრია და რაღაცას აი კულტურული შოკები, რაც ადამიანს ემართება, როცა სხვა ქვეყანაში გადადის საცხოვრებლად, აი ჩემთვის ძალიან ისე ყო ახლო, ესე ვთქვათ. ყველაზე კარგი საშოპინგო მაღაზია რომელია მსოფლიოში? ჰეროდსი და ესეთი დარწმუნებული არაფერში არ ვარ, იმიტომ რომ აი ყვავილიდან დაწყებული, საჭმლიდან დაწყებული, ტანისამოსით დამთავრებული ყველაფერი აქვს საუკეთესო და აი შანსი არ არის რომ რაღაც ვერ იპოვო რაც გინდა. მითხარი თქვენი ოჯახის ტრადიცია, რომელსაც ყოველთვის იცავთ? საერთოდ ჩვენი ოჯახის წევრები ხშირად სხვადასხვა ადგილებში ცხოვრობთ ხოლმე, ამიტომ როცა ყველანი საქართველოში ჩამოვდივართ და არის ტრადიცია რომ ყველანი ერთად ვახშმობთ ხოლმე, ვცდილობთ რომ ეს ყოველთვის სახლში გავაკეთოთ ხოლმე და გადავიღოთ ესეთი ერთი ოჯახური ფოტო და მე შევადაროთ წინა წლებს. ასევე ალბათ თხილამურები ცრიალი, ეს არის ესეთი ტრადიცია რომელიც мама არის გიჟი ისე უყარს და ყოველ ზამთარს დავდივართ და დედას არ უყარს დედათ, მაგრამ დედაც იზოლებული არის, იმიტომ რომ ეს არის ტრადიცია, რომ ყველა ერთად მივდივართ და ახალ წელს ერთად სრიალებთ ხოლმე. ანი რამდენ ენაზე საუბრობ? ქართული, ინგლისური, ესპანური, ფრანგული ახლა ვისწავლე და ცოტა იტალიური. ბენიერი, ახლა უნდა გთხოვა ჩვენს მაყურებელს, ვუთხრათ ყველა ენაზე, რაც ჩამოთვალე, რომ ძალიან გვიყვარს. მიყვარხარ, ტეკერო, ტიბოლიო ბენე, ჟეტემ, აი ლავ იუ. ჩინურადაც ვიცოდი და მავიწყდა. არავის გავატიებენ. ძალიან დიდი მადლობა, ანი საოცარი გოგო ხარ და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მე კი გემშვიდობებით. მომავალ კვირამდე.